ეხა არის ასეთი რაღაც. აბა? რაც მე თქვი ძალიან მომეწონა მე თქვი რომ ანუ ინტერვიუს ძველ ინტერვიუები და მოკითხე ინტერნეტში ვიპოვე ამერიკით. მე ამოვწერე სამომავლოდ. აა, გამდები პლასტიკური ოპერაცია გაქვს გაკეთებული. მეც ამოვწერე. ახლა მაგალითად ერთი ამოვწერე მე ამბობს სალომე შარვაძე. აბა, რას ამბობ? რას ამბობს? უსამართლოდ არ უნდა მომეკცეს. კი. თორე? თორე პირდაპირ შემიძლია გავანადგურო ადამიანი. მართალია. როგორ შეგიძლია განადგურო? მე ნანუკა ვარ ფულო, ძალიან მიყვარხარ მოგო. არა, რა, როგორ შეუძლია განადგურო? როგორ ვანადგურებ ხალხს? შენ როგორ წარმოგიდგენია, როგორ განადგურო? იცი რა მოყევი, გეხეთემ, ჩემგან უხერხულია ანიმატორი ეგვიპტეში. არა, არა, მოიცან უკეთ ხო. საერთოდ უხერხულია მაგის მოყოლა ჩემს. არა, ის სხვანაირად მოყევი, ის კი რა როგორც ის. შეალამაზე. ვითომ სხვა რამეზე გაუბრაზდე. ვერ მოყვები ხო, თუ მოყვები უნდა მოყვე. ხო და ეს მომიყევი, აი შენ მაგიტო გიკითხებ, შეთხილზე ხო გაქვს თილიაბა? აი როგორ შეიძლება განადგუროს მან ეს? იმიტომ ამას არ შეერო და ეგ როგორ ნადგურდებოდნენ ადამიანები, სანამ თავის თვალით არ მოესწრო. ანუ ანიმატორის როცა სასტუმროში მიდიხარ, ანიმატორის ფუნქცია გარდა იმისა რომ კარგ ხასიათზე დაგაყენოს, კიდევ არის ეს რომ აი ჰელო გითხრას, ჰაი გითხრას. ესე გითხრას. ანუ ანიმატორის ჩემი წარმოდგენით დანიშნულება და უხდება და მოსწონს რომ აი ეს მისი სამსახურია ეს, ანუ მისი გამოგონილი არ, მისი სამსახურია. შედვარც მივირთმევ, აი მე როგორ მერიდება. მივირთმევს ისე. აი მივირთმევ. მირთმევ არ ქვია, ნადიმი გვაქვს. არ, ეგო ყავაზე ვარ, ყავაზე ვარ. ყავას მირთმევ. ბოდი მოხოლაში ხილი, ხილი. ფანტაზია მიანდი ერთი წელი. ნადიმი გვაქვს, აი რეალურად. ნადიმი გვაქვს. ყველა დარბაზიდან მოტანილი საკვები. 25 წერტილია სხვადასხვა ქვეყნის კერძების და ჩვენ კიდე შეკვეთით გვაქვს რაღაცები და მათი 30 ყველა ერთას ხედავთ ჩვენი სამი ჩვენ სამი მეგობრები ჩვენი მეუღლეები მათი შვილები და მოკლედ აი შინელება ხდება მართლა და უცებ ანიმატორი ზემოთხსენებული ეგვიპტეშიო ბიჭო ეგვიპტეში ზემოთხსენებული ანიმატორი რომლის სამსახურია რომ შენ ჰელო ჰაი არ არის სამსახური სალომეს მეუღლეს აი მამუკას ესე დაადო ხელი არ დაადო ჰელო ივრინგო თუ რა ანუ მანდილოსანი არ დაადო დილოსანი მასაჟი დაუწყო არა ადამიანებო მისი სამსახურის შესრულების პროცესია ეს გოგო აი ესე და ხელი ჩამოადო ჩემმა სალომე კი ყველაფერი იცის მაგრამ სრაფად არც ვერც რუსულად და ვერც ინგლისურად ადამიანი ვერ საუბრობს უცებ ალაპარაკდა ყველა ენაზე ანუ მართლა წარმოუდგენელ რაღაც. ამ ჩენი ნადივის ჯერ კიდევ უჭმელი თემშების საუბრობს მივიწყებული ენა იყო ეგვიპტე. ეს მივიწყებული აღიდგინა მან და ქვეწნებიერიდან. მართლა ყველაფრის სურვილი დაუკარგა. შენ რას მიანიშნებ ჩემს მეუღლეს ამით და ოღონდ არ ვარ ჩიჩი და ის გოგო არის ჯერ კიდე შენ ხელი აი ეს არ ტექსტთან ერთად დრო და დრო ცეცხლს ვაფრქვევდი და წელს დრაკონი ვერ ვიშოვ და ჩემ მაგმარმა ცოტა ხანი ნაძვისღესთან დამსვა. მართლა საკეთებდა, მართ სახე შეიცვალა და მე მკვდელი რა ტიპი ხარ სალომე და ხვდები რომ რა ტიპი ვარ, არ ადამიანი არ ხუმრობს და ამას მართლა ეუბნება ანიმატორს და ყველაზე საინტერესო რომ ეს ანიმატორს ხო ზურგით მამუდა ესე ხო უდევს ხელი ანიმატორს ესე ჩამოხედა მამუკას რომ აი რას შევეხევ? აი მართლა ვერ გაიგო რა ექსპონატს დაადო ხელი და აი სულდად გახდა. მორჩა იმის შემდეგ ზისიკით დადიოდნენ. ანუ თქვენ ეხა ადეკვატურად ეჭვიანი ხართ თუ არაადეკვატურად ეჭვიანი? ადეკვატურად. რა გეკონა? შენ რა? ადეკვატურად. ანუ რატო ნახე? აი რა გეკონა? აი ნახე რა როგორ დაინახა? მოყევი ხე შენ. შენ კარგი სიმპათიური ანიმატორი ბიჭი რა ისე შეგე ადამიანებო. ადეკვატურია ეს. რატო? ადამიანებო, მას იცით როგორი ლოგიკა აქვს რომ მან თქვა რომ ანუ შენ ზანგულობ ხარ ერთი წუთი მან რო ხელი ჩამოადო, თან ჩამოუცურა, თან კი მოჩმიტაო. ანიშნა რა მიანე? თან მარჯვენა თითი თანიშნაო რომ ამ საღამოს რა საკეთებო. მარცხენას ჩაკეტე. ნომერი დაუწერა ოთახის. გედას 588 აი ხედავდი აი ეს აი ეს ამ თითით მუშაობდა. რეალობა მე მოგდი ეს და ეს ყველა მერთად სალომეს მეუღლე. მას უკვე რეაქცია, მას უკვე რეაქცია. კარგი რა სალომეს არის. ჩვენი მეუღლე რა პროფესიისა? გადამეტე იურისტი, გადამეტებულია ყველა. მომთმენი. მომთმენი. ეხლა შეხარ მსახიობი?
და ის იურისტია და შენ ეჭენობს იმაზე. კი. ამის ფაირო გადაიღო სადილი. კარგი ბიჭია ძალიან. არა, ვერ და ვაიმე. ვაიმე, მოუყვები ბოდიში. მასიური დიდი სცენა და უბრალოდ იქვე გაიარა და მთხოვეს ახლა ხოიცით ახლა ყველა ერთი ოჯახია და გეხვეწები ხო ამას საცალი აქვს, მაგრამ ნუ კარგი რა უნდა შევავსოთ და მე მანქანაში წესრიგდები და დააყენეს. აი ზუსტად 10 წუთის ამბავია. უცებ ხე და მიუყენეს გვერდზე გოგო. ცოლის როლში. აი მე. უკაკუნე. გამოვიდა. გამოვიდა. ბოკალი გვარები და სახელები არ მინდა მიშველეთ გაწიეთ და მართლა ბოლოს გაზეთი და ეს ვითომ საცობშია და დაიღალა და ეს პრესა უჭირავს და ელოდება როდის გაბა საცობი. ანუ ყველაფერი ვქენი. აი რა. ანუ ჩემ ადეკვატური ყოფილი ხარ. ადეკვატურია კი, ადეკვატური. ამაზე ადეკვატური. არ გინდა ამაზე საუბარი, არ გინდა. არა, მეგობარ არაღაცას ხარ. მეგობარ ჩამოვიდა უკრაინელი სტუმარი. რომელი 3 მეტრა და 20 ანგელოზი ჩვენ საერთო მეგობარს ჩამოვიდა შენთან იყო მომკამუნდა გამოვა ა ეგ უკეთესი ისტორია მაგრამ არა არ მოყვა ყველაფერი რა მომკამუნდა მოვიდა წინდა დატოვა ჯერ ბორგავს ბორგავს და კი ეს უკეთებია უკვე ცუდად არის რა ეს წავდა ეს გოგო პერიოდად მეკითხა ეს კი არა აქ არის რატო ნერვიულობს ან ვერ გამიგე და უცებ მამუკა შემოვიდა და მამუკაზე უნდა აი მართლა პირადად მამუკა მაია სესტრა ჰაშა პირველად ნახა ამ გოგონ და მართლა ესე ხუტება და მაია სესტრა ვეთი ახსოვს მამუკას მართლა ცუდად არა კაი ეს ერთი ზგის გოგონა რომ გავაგდე მაღაზიიდან მაგრამ ავად ავად არ ვარ მართლა არა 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 ადეკვატურია აბსოლუტურად ეჭიანი ადამიანი და აბსოლუტურად ადეკვატურია აქ ერთ სივრცეში რო იყო და ამ გოგოს რომ მოუწევდა მამუკასთან კომუნიკაცია ნუ გავიგეთ რომ სესტრა მაგრამ ხალხნო ჩემთან მოვიდა მაღაზიაში, შოურუმში, სადაც ანუ მომხმარებელი შემოდის, იცმებს, ყიდულობს ან არ ყიდულობს და მიდის. ოიცოს, კი, მას უნდა ჩაეცვა. ტიტველია. იქ მართლა ესეთი ფაც. არ შეგჭა, მეც გასაული გოგოა. ანუ ყველაფერს ყიდულობს ხალხნო და არაფერი არ დააცა და ბისტრა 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 ბისტრა. მე ხსნები რა გინდა? შემოდი, მეთქი რა ბისტრამი და ფიქონთან მე ამ დროს ვაცმებ 3 XL-საც, 4 XL-საც, რაც მოუნდება. რა როგორ გიწრაჩაცა მაისური აქამდე და გიხდებაო არა ჩეულებდები და ისე გზელი ხوارებოდა ნუ ხდებოდა მარა გამოიყვანა გამოიყვანა სასწრაფოდ ყველაფერი განაიარა ხა ფიკეტებით დეზინფექცია უთხრა და გამიგდო ხალხო მაღაზიიდან დამღუპა და მეთქი ასე რატომ მოიქეცი მე მსულ მგონია რომ რაღაცა დაუნახა რომ ის იფეთქებდა თავს და ჩვენც წირავდა აი რაღაცა მგონი რა გამკაუნდა კარარი მამუკო მოვიდა არა მე მე და თან რა არის რა უბედურება არის მაინც შეხვდა მამუკა რო აპარკინგებდა იქ ის მანქანაში ჯდებოდა და მეც ყველა დამღუპა და თვითონაც მაინც მამას აკარიას ფინანსება რა აკრული აი სხვა კითხვებზე გადავიდა კარგი კარგი და ძალიან ვირიული რაღაცას აი მაგრამ მაგრამ იცი მამუკაზე კი არ ეჭვიანო თან მეც მაქესებს კარგი ხედე შეკვარს რა შევა ერთ რა დაბურია ცენტა შეხედერ იმიტომ რომ საერთოდ ეჭვიანი არ არის გაყვა ახალგაზრდა ბიც კვიც ის თავის გემოზე და არის კვიც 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 ოხ შეხედე მოდი აქ თან იმას აჩუბა ან შენ ქმარსაც აკონ ქმარდა მე საერთოდ ეჭვიანი არ ვარ და ნახე რა იმიტომ რომ შევარდნილი ანიმატორებში როგორ გაუმართლა ჩემი მეუღლე ჯდება სანაპიროზე მამუკა ზის სალომესთან და დიდი შავი სათვალე უკეთე და მხოლოდ ერთ წინიყურება ერთ წერტილს უყურებს იმიტომ რომ სხვა თევზებს თევზებში ითამაშე ის ნახე კომენტატორია ეშ მამუკა ამევიდა წითლიანი შე ოგი მაგარია მამუკა ის უკრესტინკინანო იმიტომ რომ ეს ვერ იხედება და ის ყვება სანაპირო და როგორები არიან ანუ მამუკა გადმოცემით იცის ნანახი არა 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 მე სათვალეს ვერცნის ცოტა ხანი ესია რომ შეჩეულია შიგნიდან სათვალიდან არა არა კაი მანერა აქვს სიგარეც რო ეწევა როგორ გერმოედავები. კარგი, სალო, ამელეჩი მიჭერს. ამელეჩი ჩემი მზერა იჭერს. აი ეს და მოდის აქ. ეს გადაცემა უნდა იყოს 2 საათი. საშინელება ხდება სხვა კითხებზე მაპატიეთ.